შეერაღებული კონფლიქტის გამწვავების შემდეგ ევროკავშირი მიგრანტთა ნაკაცებს უმკლავდება. Მხოლოდ აგვისტოში ევროკავშირში ახლო აღმოსავლეთსა და ასევე აფრიკიდან 156,000 ლტოლვილი ჩავიდა. Მიგრანტების ყველაზე დიდი რაოდენობა საქართველოში წინა წლებთან შედარებით 10-ჯერ მეტი 2014 წელს დაფიქსირდა. Ისლამური სახელმწიფოს მებრძოლებისგან გამოქცეულებს ქეთი ჩოხელი ესაუბრა. Ქეთი, პირდაპირ ეთერში ხარ, გისმენთ. Საღამო მშვიდობისა. ევროკავშირში მიგრანტთა ნაკადის გამო ავსტრიამ, გერმანიამ და ჩეხეთმა საზაზღვრო კონტროლი გაამკაცრეს. უნგრეთმა კი სერბეთთან საზღვარი მთლიანად ჩაკეტა და ქვეყნის ორ რეგიონში საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადა. რაც შეეხება საქართველოს, აქ ახლო აღმოსავლეთიდან და ჩრდილოეთ აფრიკიდან ჩამოსულ თავშესაფრის მაძიებელთა რიცხვი გაცილებით მცირეა. ძირითადად ეს ადამიანები არიან ერაყელი იეზიდები, რომლებსაც ისლამური სახელმწიფო დევნის. Თუ რას ყვებიან საქართველოში ჩამოსული ლტოლვილები, ნახეთ ჩვენს რეპორტაჟში. Islamistebma sopelze shetva ghamis 3 saatze daiqes. Izulebulebi gavxtit Sinjaris mtebistvis shegvepharebina tavi. Im dghebshi islamistebma ramdenime 1000 adamiani mokles. 2014 წლის აგვისტოში ნურია ლალიმ სინჯარის მთებში წყლისა და საკვების გარეშე 8 დღე გაატარა. Დახმარება ქურთებმა შეძლეს, რომლებაც მთებში გახიზნულ 1000ობით იეზიდს ერაყის ქურთისტანისკენ მიმავალი გზა გაუხსნეს. Ნურის რვა და და ერთი ძმა ერაყში თურქეთის საზღვართან არსებულ იეზიდთა კარვების ქალაქს თავს დღემდე აფარებენ. სინჯარის მთებში შეხიზნულებს ამერიკული ვერტმფრენებიდან საკვებსა და პირველადი საჭიროების ნივთებს გვიგდებდნენ. თუმცა ხშირად სურსაც ვერ პაულობდით და ის ისლამისტების ხელში ხვდებოდა. ნურია ლალის მსგავსად მირზა შეიხის ოჯახიც ერაყის სინჯარის რეგიონიდანაა. სინჯარში მცხოვრები იეზიდების ნაკადი საქართველოში გასული წლის აგვისტოში ჩამოვიდა. Zoret imperiotchi, rodesats islamuri sakhamtsipos mebrzolebma iezitsda dasakhlebebi daigaves. Eraqidan Turketchi gaviketsit, sadats sami kvira vimqopebodit. Ori mtsiretslovani shvili qvalda tan. Mesames dabadebas velodebodit. Ar vamkheldit rom iezidebi viqavit. Evropashi tsasasvleli puli ar khonda. Amitom sakartveloshi chamosla gadavqvitet. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ლტოლვილთა სამინისტროს მონაცემებით საქართველოში თავშესაფრის მაძიებელთა ყველაზე დიდი ნაკადი 2014 წელს იყო. წელს მათი რიცხვი თითქმის 4-ჯერ არის შემცირებული. ჯარშან ერაყიდან შემოვიდა 1070 ადამიანი, წელს არის 306. სირიიდან შარშან იყო 79, წელს არის 16. ძალიან მკვეთრად გავზარდეთ თანხმობების მიცემა. Mustafa's ოჯახი ერთ-ერთია იმ 18 ოჯახს შორის, რომელიც ამჟამად თავშესაფრის მაძიებელთა დროებით განთავსების ცენტრში ცხოვრობს. ერაყიდან არის ეხლა ომი და ჩემი მამა თქვა, არ მინდა რომ მოკლა და მიდი საქართველოს. საქართველოში ჩამოსულ მიგრანტს სახელმწიფო საცხოვრებლით უზრუნველყოფს და ის საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში ერთვება. ტოლვილის სტატუსის მინიჭების შემთხვევაში კი ოჯახის თითოეულ წევრზე 45 ლარიანი დახმარებაა გათვალისწინებული. Ერაყელი ლტოლვილები საქართველოში 2015 წელს მიგრანტთა რაოდენობის შემცირებას ერაყსა და საქართველოს შორის სავიზო რეჟიმის ამოქმედებას უკავშირებენ. Გმადლობ, ქეთი ჩოხელი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Ახლა კი რეკლამის დროა, რამდენიმე წუთში შევეცდებით. Პასუხი მივიღოთ შეკითხვაზე.